ვისაუბრები. სღოლი გახლავართ გენაცვალე, აკაკი გახლავართ არჯევანიძე. გასაგებია ბატონო აკაკი, სადაური ბრძანდებით თქვენ? სადაური ვარ? სვანი ვარ ქალბატონო. არა, საიდან ხართ ისე ბათუმელი ხართ, სვანეთიდან ხართ თუ საიდან ხართ? არა, სვანეთიდან ვარ გენაცვალე. აა, რამდენი ხანია რომ მუშაობთ? აა, სად რა მუშაობ გენაცვალე? ტაქსზე? დიახ. აა, ძღოლად. ძღოლად მუშაობ დაახლოებით 4-5 დღეა. 4-5 დღეა? კი. აა, 4-5 დღეა მუშაობთ ძღოლად? არ გიმუშავიათ მანამდე? არა, მანამდე პრავაც ახლა ავიღე 2-3 დღეა და დავიწყები და აა, პრავაც ახლა აიღეთ და მანდა და თქვენ გამოგიშვეთ ამხელა გზაზე წასასვლელად? ბატონო, რა იმნაირ კითხვებს მისცავ გენაცვალე, კომპანიაში რეკავ ეხლა ორი დღის მძღოლი ხო არ ვიქნებით? რატო საუბრობთ ესე ვერ ხვდები? რა გაინტერესებთ? პრავა მაქვს უკვე 20 წელიწადია გენაცვალე. აქ კომპანიაში რეკავ. აბა გაშაყირებ? კი არ გაშაყირებ, აბა რა კითხვა არის ეს, რამდენი ხანია სავცხოვრობ რა გაინტერესებს მითხარი თქვენ? კი არ გაშაყირებთ, უბრალოდ რა გაინтерესებთ მითხარი თქვენ? ესეთი კითხვა რა მანქანა გვაქვს? ჯერ რა კაცს რო ჩემთვის რო რა საიდან ხარ, რაგვარი ხარ, რა მანქანა რა მანქანა გყავს? მინივენი მყავს გენაცვალე, ტოიოტა მყავს ვოქსი. მინივენის ტოიოტა? დიახ. აა გასაგებია. ეხლა თქვენი მარშრუტი ჩვენ იცით ალბათ შევუკვეთეთ აბასუმაში გასვლა. თქვენი მარშრუტი საიდან არის? საიდან მიდიხართ? ხო, ორი გზა არის აბასუმაში გასასვლელი. ჩემი მე მარშრუტი საიდან არის და ბორჯომიდან დავდივარ ჩვენ, მად გოდერძიზე არ გადავდივართ გენაცვალე. არა, რა მინდა გკითხოთ, იცი, ხულოდან მიდიხართ თუ ხაშურიდან? არა, გენაცვალე, ხულოში რა მინდა, ხაშურიდან მივდივართ. ხაშურიდან მინდა. ამის დაზუსტება მინდოდა ბატონო, იმიტომ რომ ხულოს გზა არც მე არ მინდა. გამიგეთ სწორად, პატარა მიმყავს გესმით თქვენ, ამიტომ ვსვამ ამდენ შეკითხვებს და ნახევარ საქართველოს ქალბატონო, ახლა თქვენ კი არ ყავთ მარტო პატარა, ყველას პატარა ყავს და აქ ოჯახები რეკავენ და იმიტომ გამიკვირდა ახლა ასეთი რაღაცა ამდენი. არა, გასაგებია, მე იმიტომ შეგეკითხეთ, ბათუმელი თუ ხართ, იქნებ გიცნობდით და იმიტომ შეგეკითხეთ. არა, გენაცვალე, ბათუმელი არ გახლავართ. ხო, მაგიტო შეგეკითხეთ, მეტი არაფერი. ხო, რა ვიცი, მინივენი მყავსო ინგა. ტოიოტას, ხო, მარშრუტკასავით მინივენი მყავს. რამდენი მგზავრი ხართ თქვენ? ჩვენ ორნი ვართ ბავშვით. ორნი ვიქნებით ბავშვით. კაი გენაცვალე. კი ბატონო. არა, რა კაი გენაცვალე რას ნიშნავს? რა ვქნა, რა გაინტერესებთ ქალბატონო, მითხარით, კიდე რა გაინტერესებთ მითხარით გენაცვალე და გიპასუხებთ, რა გინდათ, გამაგებიეთ, რა გაინტერესებთ ჩემგან კიდე. მოვალთ, მოგაკითხავთ მანქანა და წაგაბრძანებთ კოხტად და ლამაზად, მეტი რა უნდა ვქნათ შემოგევლე. რამდენი წლის ბრძანდებით? 59 წლის ვარ ქალბატონო. ძალიან კარგი. შეიძლება ეხლა რომ ორი შვილი მყავს, დედა მყავს, მამა მყავს, ორი და მყავს, კიდე რა გაინტერესებთ გენაცვალე? ისა, იცი, უკაცრავად მწეველი ბრძანდები? პლანსაც ვეწევი, ვიკეთებ ქალბატონო მანქანაში, მწეველიც ვარ, პლანს ვეწევი, ვიკეთებ კიდე იმას, რა ქვია, მარიხუანას ვიჩხირებ, ყველაფერს ვაკეთებ, თუ რამე შეიძლება კაცმა გააკეთოს. კიდე რა გაინტერესებთ გენაცვალე? ასეთი მგზავრი ჯერ არ მყოლია. კიდე რა გაინტერესებთ შემოგევლე? გისმენთ ქალბატონო, კიდე კითხვა დამისვით.